დილიდან სვანეთში კვირიკობას აღნიშნავენ. ეს არის ტრადიციული დღესასწაული, რომელზეც ყოველ წელს 28 ივლისს სოფელ კალაში უამრავი ადამიანი იკრიბება. კალაში ჩადიან სვანეთის სხვადასხვა სოფლიდან. სადღესასწაულო ღონისძიებები დილიდან მიმდინარეობს, მათ შორის იქნება რამდენიმე სპორტული შეჯიბრიც. კვირიკობა, ეს არის ტრადიციული დღესასწაული, რა დროსაც იწირება საკლავი, ინთება, სანთლები და იმართება სხვადასხვა ასპარეზობა. სავარაუდოდ კვირიკობის დღესასწაულზე ბიძინა ივანიშვილსაც ელოდებიან, რომელიც უკვე მეორე დღეა სვანეთში იმყოფება. აუცილებელი იქნება დამატებითი ტრანსფერი, დამატებითი გადმოცემა ცენტრიდან და დაასწავარი ეს გაკეთება არა ისე როგორც კეთდება დღეს ძრავსად იმისა, რომ რომელიმე ჩინოვნიკი თუ რამეს გასცემს, ისე ამათი საკუთარ ხალხს იქოს საკუთარი ჯიბიდან იღებდეს. ეს მოხდება მხოლოდ დახუძნება კანონის სახით და არა ვიმე ჩინოვნიკის გადაწყვეტილებით მოხდება თანხების გამოყოფა ასეთი რეგიონებისათვის და ამ თანხების განკარგვას მოახერხებენ მხოლოდ ადგილობრივი აცხოვრებლები და ადგილობრივი გამგეობა. ადგილობრივი თვითმართველობა უნდა გავაძლიეროთ მაქსიმალურად.